გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Car Parking-ის პირველ ეპიზოდს და მოკლედ ეს არის Car Parking და დღეს ვიღებთ ცხოვრების პირველ ეპიზოდს. აქ ჩამოვედი გაჩერებაზე, რაღაც მანქანა ჩამოვიყვანე, მეც ახალი ვარ ამ ქალაქში. რაღაც მანქანა ჩამოვიყვანე, ამ გაჩერებაზე ჩამოვედი და იქ სახელოსნოსთან არის ჩამოყვანილი და დაგხდება იქ მანქანა და წამოვნახოთ აბა და მეგობრებო, ეს ვიდეო თუ არა 8 ლაიქზე და 8 გამოწვევაზე თუ არა ვარ, შემდეგი ეპიზოდი არ დაიდება. 8 ლაიქიც ეყოფა, რომ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეთ. ეხლა კი დალაიქეთ ეს ვიდეო და გამომიწერეთ პლეის. მეგობრებო, აბა გამოიცანით რა მანქანა, 5 წამი გაქვთ დრო. 5 4 3 2 1 0 და ეს მანქანა არის ჟიგული. ყველაზე კარგი მანქანა ჩემთვის, მიყვარს ეს მანქანა. თან მითხრეს, რომ ნომრებს საჩუქრად დაგიმაგრებთო და ნახოთ აბა რა ნომრები დაგვიმაგრეს ბიჭებმა. დაგვიმაგრეს მეგობრებო, ჯეკპოტ აწერია მანქანას. წინაც ხო იგივეა ეხლა. წინაც იგივე და ქვემოთ რაღაცა წერია. მეგობრებო, ქვემოთ ჩემი გვარი აწერია კონცელიძე. ეხლა გავიყვანოთ მეგობრებო და დავტესტოთ როგორი მანქანაა. გავიყვანოთ ასე მეგობრებო, აბა. საკმაოდ კოხტა მანქანაა და ნახოთ აბა ეხლა. ძალიან კარგად თუ დადის. ოპა, კარგი მანქანა კი არის. კარგად დადის, კარგადაც დადის. ძალიან კარგი მანქანა და წითელზე გავაჩეროთ. რა ვიხედავ. კაი, გავიარეთ. ეხლა წავიდეთ მეგობრებო და სადაც ერთ ადგილას უნდა მივიყვანო, რომ ნახო მანქანას რამე ხომ არ ჭირს. იმიტომ რომ რამე არ დაიმართოს. აი რამე რო არ დაიმართოს და ნახავთ აბა როგორი იქნება. მივიდეთ აბა. მივიდეთ. მეგობრებო, ვკითხე ადამიანებს და მითხრეს, რომ ისეთი რამე არ ჭირს, უბრალოდ ბორბლები არის ცოტა დაბრედილიო რა, ანუ შეიძლება ხან დროს მოგიწყდესო რა და ანუ მოშპება ბორბალი და შეიძლება რამე დაგემართოსო და ამიტომ ბორბალიც გამოუცვალეთ და ეხლა კარგადაა მანქანა. კარგია, ეს კარგი მანქანაა, მომწონს, მე დამევასა ძალიან. ძალიან კაი მანქანაა. აი ეს ძალიან მიყვარს. აი გვარი მეგობრებო წერია იქ კონცელიძე და ჯეკპოტ ნომრებზე. ძალიან კაი მანქანაა მეგობრებო, რა სიტყვით აბა თქვენ? რა სიტყვით? ყველაზე მაგარი მანქანა არის ეს. ეხლა კი კიდე ვიყიდე მე ერთი მაღაზია. მივიდეთ და განახოთ. და იქ ხალხიც არიან, ნახავთ ჩვენ მაგ ადგილს. აი უკვე 11,000 ფული აგროვდა და ესა ვიღოთ, ეხლა კი წავიდეთ. მოდი ვცადოთ აბა დრიფტი თუ გამოსდის. ნახოთ აბა. ჯერ არ ქნა, რატო არ ვიცით. ნახოთ აბა ეხლა თავიდან. გამოსდის უბრალოდ მალე არა რა, ცოტა ბრუნვა უნდა რომ იქნას რა და ადრიფტაოს. ეხლა კი წავიდეთ ჩვენ სახლში, რომელიც შორს არის. წავედით მეგობრებო ეხლა ჩვენ სახლში, რომელიც არის ძალიან შორს და წავიდეთ იქ. თან დავტესტავ როგორი მანქანა არის, სიჩქარე თუ ამ ძალიან სწრაფად თუ დადის გავტესტავ. აბა წავიდეთ 90-ით მივდივართ. 100-ით მივდივართ, კარგია ეს უკვე. მივდივართ 120. წავიდა, კარგია ეს უკვე 120 მომწონს. ორი და კიდევ ვიაროთ, ვიაროთ. წავიდა. 157-ზე მეგობრებო დაკეტა. 150 ავიდა, წახან დაკეტა რა და. 155. ვაი მოსახვევი. ვაუ, რა კაი ტორმოზი ქონია. წავედით, ტორმოზი კარგი ქონია. წავედით მეგობრებო, წავედით. მეგობრებო, გთხოვთ ეს ვიდეო დალაიქოთ და 8 ლაიქსი ავიყვანოთ და 8 გამომწერზე ავიდეთ, გთხოვთ და 8 ლაიქსზე როგორც კი ეს ვიდეო გამოვა მეორე ეპიზოდი ცხოვრების. ხა კი წავიდეთ. მეგობრებო, ეს ჩემი ქალაქი არ არის, ძალიან სადაც ვიყავით მანქანა სადაც იქ უბრალოდ ჩამოვედით, ჩემი ქალაქი არის აქედან შორს. მე ბათუმში ვცხოვრობ, ხა და წავედით აბა. ეხა ჩამოვედი მე ქუთაისში რა. ეხა უნდა წავიდე ბათუმში. გავძრეთ აბა. წავიდეთ. მეგობრებო, როდესაც ჩავალ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ჩამოვედით უკვე ჩემ ქალაქში. მოვედი სახლშიც. უკვე მიუახლოვდით. აბა წავიდეთ. აი ეს არის ჩემი სახლი მეგობრებო. ეხლა დავატრიალოთ და კოხტათ. დავაყენოთ მანქანა, რამ პრობლემა რომ არ გამოგწეს. ოდიში ჩემო ძმა აუცილებლად მივაყენებ, ხო? ასე დავაყენოთ. რუჩნიკი ამოვწიოთ რომ არ დაგორდეს. გადმოვიდეთ. მაცა მანქანა ჩავაკრო დამჭა. გადმოვიდეთ მეგობრებო, ეხლა და წავიდეთ აბა ჩემ სახლს და გადმოვიდეთ. ეს არის მეგობრებო ჩემი სახლი. შევდივარ სახლში ისეთი არაფერი და მე მყავს მეგობრებო ლეკვი. ლეკვი კი არა, ძაღლია ეს უკვე. ქვია მეგობრებო ჩიკო. პატარა ლეკვი მყავდა, მაგრამ ტობი ერქვა იმას მომიკვდა, მოიწამლა და ასე რა და მომიკვდა და დავმარკე აი აქ. აგერ აქა დამარხული ამბალა. ეს ამას ქვია ჩიკო მეგობრებო. ავიდით. მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულსაც მიუახლოვდა. უკვე მეგობრებო, ვიდეო დასასრულსაც მიუახლოვდა. იმედია მოგეწონათ. ეს ვიდეო გთხოვთ დალაიქოთ, არხი გამოიწეროთ. ეს ვიდეო ავიყვანოთ 8 ლაიქს, რომ შემდეგი ვიდეო მალე გამოვიდეს და ავიდეთ 8 გამომწერზე. ვიყიდეთ კიდე მეგობრებო მანქანა. ჩიკო, რა გინდა? კარგად.